პირველი, დღეს ისე როგორც არასდროს ჩვენ ჭირდება ერთიანობა პროევროპულ ფლანგზე. იმიტომ რომ პრორუსულ უმცირესობას მიტაცებული აქვს ძალაუფლება და პროევროპულის ფასადით მართავს პროევროპულ უმრავლესობას. ჩვენ კანდიდატის სტატუსს ვერ მივიღებთ, ასე როცა მივდივართ და თუ ჩვენი და მე დარწმუნებული ვარ ჩემთვის მაგალითად და ჩვენი პარტიისთვის მთავარი ამოცანა არის კანდიდატის სტატუსის მიღება. რისთვისაც ჭირდება პროევროპულ ფლანგზე ერთიანობა. ერთიანობა რომ შედგეს, ამისთვის აუცილებელია პირველი, ხალხის ხმა იყოს გადამწყვეტი ამ ერთიანობაში. თუ ჩვენ პოლიტიკურ კულუარებს არ მოვსპობთ, ყველა ერთიანობა იქნება შეუმდგარი, დაიშლება, იქნება სიტუაციური. აქედან გამომდინარე, რომ იყოს გარკვეული ერთიანობის წესები, ამას ჭირდება ღია და გამჭვირვალე პროცედურები და წესები. მათ შორის ერთ-ერთი საკითხი არის პრაიმერიზი. პრაიმერიზი ნიშნავს, რომ გადაწყვეტილებას ამ ერთიანობაში ვის რა პოზიციები აქვს, ვის რა გადაწყვეტილების, ასე თქვა, ძალა აქვს, ვის რა ხმა აქვს, იღებს ხალხი და არა პოლიტიკური კულუარები. შესაბამისად, ჩვენ როცა ვემხრობით პრაიმერის დემოკრატიულ ინსტიტუტებს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამით ვაცხადებთ, რომ ჩვენ სწორედ დასავლური ტიპის სტანდარტებს ვემხრობით როგორც პოლიტიკურ პროცესში, ასევე ქვეყნის მართვის პროცესში და ვამბობთ, რომ დაე ხალხმა გადაწყვიტოს, ვინ უნდა იყოს, ვინ სად უნდა იყოს, ვინ როგორ უნდა იყოს და ეს იქნება გამჭვირვალე და ეს იქნება ხალხზე ორიენტირებული და გამარჯვებაზე ორიენტირებული გზა. ყველა ვინც პრაიმერის ეწინააღმდეგება, როგორც წესი, ის არის კულუარების მომხრე, რომ ვიღაცასთან წავიდეს, ვიღაცასთან ჩააწყოს, ვიღაცასთან დალაგდეს, ჩვენ ეს არ გვინდა. და ეს იდეა, ამასაც ვიტყვი, არ არის სტრატეგია აღმაშენებლის ინიციატივა. ეს არის პარტიების გარეთ წამოწყებული ინიციატივა, რომელსაც ჩვენ ნამდვილად დადებითად ვაფასებთ და შემიძლია ვთქვა, რომ გირჩი მეტი თავისუფლება და დროაც ასევე დადებითად აფასებს, არო ელენე და ზურასთან ამაზე მსჯელობა ჰქონდა და რადგანაც ამხელა ყურადღება ამ საკითხზე, კიდე უფრო მიზანშეწონილად მიმაჩნია, რომ ფართო განხილვა მოხდეს ამ მექანიზმებზე და ამ მეთოდებზე, თუ როგორ შეიძლება იყოს ეს ერთიანობის ერთ-ერთი გარანტორი და ფუნდამენტი, ანუ დაუშლელი ერთიანობის, რომელიც მოგვიტანს დიდ გამარჯვებას პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებს და მერე ყველა ჩვენგანს. აი ეს არის მთელი შინაარსი ამ პრაიმერის. შეხედეთ, დღეს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში უახლოეს ორ კვირაში იქნება არჩევნები. არჩევნებზე გადიან ადამიანები, ვინც პრაიმერიზის წესით მოიპოვეს ხალხის მხარდაჭერა. როგორ უნდა მოხდეს პრაიმერიში გამოვლენა გამარჯვებულების, წინდგომების, უკამდგომების და ასე შემდეგ, ეს უნდა ხალხმა გადაწყვიტოს. ამ მექანიზმებზე სამუშაოა და სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ის ერთიანობის იდეა, რომელიც ჩვენ სამა პოლიტიკურმა ძალამ შევთავაზეთ საზოგადოებას, კარგია, რომ ასე ადრეულად დავიწყეთ ამაზე მსჯელობა, იმიტომ რომ დრო სჭირდება ამ საკითხების კარგად გავლას და ხალხზე ორიენტირებული, საქართველოს მოქალაქეებზე ორიენტირებული პროცესის წამოწყებას. ვისი წამოწყებულიაო, ხო? აი მაგალითად გეტყვით რა. მაგალითად გეტყვით, ამაზე საუბრობდა ნიკაო ბოლაძე, რომელიც ნაციონალურ მოძრაობაში იყო. ამაზე ჩვენ მქონდა კახეთში გასვლითი შეხვედრა, სადაც სწორედ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების ინიციატივით იყო მსჯელობა პრაიმერებზე, შიდა პარტიულ დემოკრატიებზე და ასე შემდეგ. თუ პარტიები დემოკრატიული მექანიზმით არ იმართება თვითონ, ის პარტიები დემოკრატიას სახელმწიფოში ვერ მოიტანენ. არაფორმალური მართველობა რომ არის ქართულ ოცნებაში, პარტიაში, იმიტომაც არის არაფორმალური მართველობა საქართველოში. ამიტომ ვამბობთ, რომ სწორედ ეს შიდა დემოკრატიები, პრაიმერიზები, ასეთი ტიპის მექანიზმები იწვევს ხალხის ჩართულობას, ხალხის მიერ გადაწყვეტილებების მიღებას და არა კონკრეტული ინდივიდების მიერ. ჩვენთვის სტრატეგია აღმაშენებლის პარტიული ინტერესი არის უკან და გაცილებით წინ არის სახელმწიფოებრივი ხალხის ინტერესი, რაც გულისხმობს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას. ამისათვის ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიმსჯელოს სწორედ ამ დემოკრატიულ მექანიზმებს. კი ბატონო, კი ბატონო. პირველი რომ თუ ის ასე ფიქრობს, მაშინ მით უმეტეს პრობლემა არ ყოფილა მისთვის პრაიმერიზი, ხო? მაშინ რატო ეწინააღმდეგება პრაიმერიზის იდეას? მაშინ ჩვენ უნდა ვიყოთ წინააღმდეგები. ხო სწორია. მარტივია ამაზე პასუხი, ხალხო, ხალხი რასაც გადაწყვეტს საზოგადოება, საქართველოს მოქალაქეები, ვისიც არის ძალაუფლება, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, ჯერ არ არის ძალაუფლება ხალხის, ჩვენც იმას უნდა დავემორჩილოთ და დავეთანხმოთ.
ხელოვნურად ხო არ უნდა მოახვიოთ, როცა ხელოვნურად თავს ახვევ რაღაცას, ხო? ამ შემთხვევაში შემდგომ თარდება არასწორი მარცხით ეს ყველაფერი. გამარჯვებით თუ გინდა დამთავრდეს. ხალხის აზრს უნდა გაუწიოთ ჩვენ ანგარიში. სხვა გზა არ არის. ერთიანობის მეტი მე ალტერნატივას პროევროპულ ფლანგზე ვერ ხედავ, იმიტომ რომ პრორუსები არიან დაპატრონებული ჩვენ სამშობლოს. სამშობლო ბიტაცებულია მათ მიერ. არ მივდივართ ევროკავშირისკენ. 99%-იანი ალბათობით თუ ასე გაგრძელდა პროცესი ჩვენ კანდიდატის სტატუსს მეორეთა თუ უარს მივიღებთ. ხო და რამდენ ხანს დაგველოდება ეხა ევროპა? როგორ გავაკეთოთ? მოდი ეს საკითხი თუ ვინმეს დაგჭა და ამოვწურო და გადავიდეთ სხვაზე. გაერთიანების პირველი ნაბიჯები უკვე გადადგმულია. დრო გვაქვს საკმაოდ გრძელი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ხალხის ხმა გაერთიანებისკენ უბიძგებს ყველა პროდასალურ ძალას და პროევროპულ ძალას. დაველოდოთ რა პროცესს. წინასწარ იმაზე მსჯელობა, რაც არ მომხდარა, არის არასწორი. ჩვენ უგვინდა, რომ ერთ დღეში ერთი კვირა, რაც განცხადება გავაკეთეთ, სიტყვაზე ვთქვათ, ერთობლივი სამა პოლიტიკურმა ძალამ. არც ის გვითქვამს, რომ რამე კონკრეტული გაერთიანება ჩამოაყალიბოთ. უბრალოდ საერთო სინერგიული სტრატეგია გვაქვს, ხო, ამ პროცესში. დაველოდოთ რა. ხალხის აზრი ყველაფრის განმაპირობებელია. ყველაფერი რა მნიშვნელობა აქვს, რა პოზიცია აქვს, ყველაფერი უნდა გადაწყდეს პრაიმერიზებით, მარტო კანდიდატების შერჩევა კი არა, გადაწყვეტილებები უნდა იყოს ასევე შიდა დემოკრატიებით, ის დიდი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რომელიც ჩართულობას ითხოვს საქართველოს მოქალაქეები. ამიტომ უკავშირებთ ამას მარტო ერთ პოზიციას. ეს არის სისტემურად და შინაარსობრივად ახალ მართვის მოდელზე გადასვლა პოლიტიკური ძალების, რაც ნიშნავს ხალხის ჩართულობას, მეტნდობას და შესაბამისად გამარჯვებისკენ სვლას. პროევროპულ ფლანგს ჯერდება ჯერ პროევროპულობა დაამტკიცოს საკუთარი ქმედებით, სანამ ხელისუფლებაში მოვა. და შემდგომ უკვე ხელისუფლებაც იქნება დემოკრატიული და ევროპული. სამწუხაროა, მაგრამ კიდევ ერთხელ ამ ნაბიჯით ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ მას კანდიდატის სტატუსი არ უნდა. ორჯერ ორივით იცის ქართული ოცნება რა არის გასაკეთებელი. მაგრამ აი ამ რაღაცა ფასადურ პროცესს ქმნის, ამით ევროპელებს ვერ მოატყუებს. ამას ქმნის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების მოსატყუებლად. თითქოს რაღაცა კეთდება ამ ქვეყანაში. მე მინდა საზოგადოებას ვთქვა, ყველაფერი ეს არის კონტრპროდუქტიული საწინააღმდეგო კანდიდატის სტატუსის მინიჭების და ეს გვითხრეს ჩვენ ბრიუსელში, რომ ვიყავით ჩასული. რა კორუფცია, რის კორუფცია? ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ დამოუკიდებელი მექანიზმის გარეშე თავისთავად დაიჭერენ კორუმპირებული ადამიანები? ანუ კორუმპირებულ ადამიანებს რო ჩააბარებ კორუფციის წინააღმდეგ ვითომ ბრძოლას, რა თქმა უნდა კორუფცია არ დამარცხდება. და ამას ითხოვს დასავლეთი ევროპა, რომ ნუღა მატყუებ. ამას ეუბნება ქართულ ოცნებას. როცა ჩვენ განცხადებაში ვთქვით და კითხვები დავსვით, 31 პუნქტში ამოიკითხეთ ერთ-ერთი ანტიკორუფციულ მექანიზმზეა. აი ეს კითხვა აქვს ევროპას, ევროკავშირს და ვერ მივიდეთ ჩვენ კანდიდატის სტატუსს. პირიქით, არგუმენტებს აგროვებენ, რატო არ უნდა მოგცემ. მარტივი საკითხია. კი ბატონო, მარტივი თემაა და ღიად და გამჭვირვალედ გეუბნებით, რაც გვითხრეს ბრიუსელში სიტყვასიტყვით გეუბნებით. პირველი, რომ ეს არ მიდის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისკენ. მეორე, ეს არ არის ვალდებულების შესრულება. არა, მა აღარ უნდათ ეს კითხვა, სხვა სხვა კითხვა მოდი. აუჩი, კითხვა დამისვით და არ მისმენთ, თუ არ მისმენთ, გადავიდეთ სხვა სხვა. აუჩი, მე კიდე ხარო, თუ კითხვას მისვავ და არა, როცა კითხვას ვავ, უნდა მოუსმინო, თუ არ მისმენთ, რატო უნდა გიპასუხოთ? ვერ გავიგე, ეხლა გაინტერესებს.
არა, მე არასდროს არ მე. როგორ ეხა იმის კითხვის დროს ესე შუაში გადაზახო? გინდა თუ არა მიპასუხე ეხა, ვერ გავიგე ეხა, ვერ ვაბა. აი, გაგველოდე ხალხო, პირველი, ეს არის ისევ ფარსი. მეორე, ბრიუსელში სწორედ ამაზე გვითხრეს და ამ კანონზე გვითხრეს, რომ ეს კანდიდატის სტატუსის კრიტერიუმებს ვერ დააკმაყოფილებს. მესამე, ერთ კვირაში იქნება ევროპარლამენტის ასევე კომიტეტის დასკვნა, სადაც ასევე წაიკითხავთ, რას გულისხმობენ დეოლიგარქიზაციაში ჩვენი ევროპელი პარტნიორები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ, სწორედ ასეთი ნაბიჯების გამო არ ჩამოდის დეკემბერში შუალედური შეფასება და ჩვენ ვერ მივიღებთ დადებით შეფასებას კანდიდატის სტატუსისთვის. ამიტომ ვამბობ, რომ ბრიუსელში პირდაპირ გვითხრეს, რომ ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ანტიევროპული ქმედებები სამწუხაროდ, რომელსაც ქართული ოცნება აკეთებს და სწორედ აქ ჩანს, რომ მათ პოლიტიკური ნება არ აქვს კანდიდატის სტატუსის მიღებას. ნიკა გვარამიას პროცესი არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური. სწორედ ამიტომ არა 12 პუნქტის ერთ-ერთი საკითხი არის მისი განთავისუფლება უპირობოდ. შესაბამისად, ხვალ სამწუხაროდ მე არ ველოდები იმას, რომ მას გაამართლებენ, იმიტომ რომ ქართული ოცნება არ ადგას ევროკავშირის გზას. ის ადგას გზას რუსეთისკენ. ორჩაა დამთავრდა. არ მომისმენია პირველი, მოდი ესე ვთქვა. არ მომისმენია ამ განცხადებისთვის, შინაარს არ ვიცნობ დეტალურად, შესაბამისად პირდაპირ გეტყვით, რომ არ ვენდობენ მხოლოდ კითხვაში და მოტანილ ფაქტებს, რო გავეცნობი, ამის შემდგომ ხვალ ვიქნები პარლამენტში და გაქცემ პასუხს. მადლობა. კარგი, სხვა საკითხი თუ გაგვი, სხვა საკითხი. ერთი წუთით რა, მოდით, ჩემო კარგებო. პირდაპირ პოზიტივის მით უმეტეს არ ვენდობი. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, მე არ ვიცი. გეტყვით, არ ვიცი, მე არ მომისმენია მეთქი და არ გენდობი. მოიცა, პირველად ხდება, რომ არასწორი ინტერპრეტაციები ხდება. ჩემი ყველა განცხადების არასწორ ინტერპრეტაციას აკეთებს ტელეკომპანია იმედი. ჩემი განცხადება ყვილს მაბრად ყვილში მდებდა ტელეკომპანია იმედი ბრალ 3 დღის მანძილზე, ერთი ფაქტი ვერ მოიტანა ჩემს მიერ ყვილისგან ბრიუსელთან დაკავშირებით, ასევე შეერაღებასთან დაკავშირებით და კითხვაც კი არ დაგისვამ ჩემთვის, ისე 3 დღე ატრიალებით, რომ რაღაც მოვიტყუე და მერე რაც ყველაზე სასაცილოა უბრალოდ გადაცემა მიუძღვენით კვირას მთელი გადაცემა ამ საკითხს, ერთი ფაქტი ჩემი ყვილის არ მოგიყვანეთ და რატო უნდა გენდოთ მითხარით? მე კითხვას გისვამ, რომ რატო უნდა გინდოთ? სხვა კითხვა თუ და უპასუხებ თუ არა და არ უპასუხებ. მადლობა. დავრაო? დიახ. ჩვენ დავწერეთ ეს კითხვები. ეს კითხვები დავწერეთ ჩვენ, ეს არის კითხვები, რომელიც მოვისმინეთ ბრიუსელში. ჩვენი პარტნიორების მხრიდან, რომელსაც უსვავენ ყველას და პირველ რიგში ქართულ ოცნებას. რატო ხდება ის ყველაფერი? გაიარეთ 31-ვე კითხვა. ეხება, რატო ხდება, რომ სასამართლოში კვლავ ინიშნება მურუსიძე და ის მეორე რაღაცა გვარი რო არის? რატო ხდება ისე, რომ ნიკა გვარამია კვლავ ციხეშია? რატო არ ხდება ანტიკორუფციული რეალური ქმედითი მექანიზმების შემუშავება? რატო ხდება პოლიტიკური მარცხაჯულების გაგრძელება? რატო არ ხდება საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება? რა ვიცი, გავაგრძელოთ, რატო ხდება მედიის სადამსჯელო მექანიზმი ბრიუსელში იმ აღმასრულებელი გოლებისგან, რომლის სიაც ჩვენ პოზიტივის ჩვენგან მიღებული გაქვს, რომელსაც მალავთ და არ აშუქებთ. მოდი, ვის გადაეცეთ ეს სია, შეგიძლია? ირაკლი, ვის გადაეცეთ ეს სია, რომ ჩაუგდეთ? არა, მაინტერესებს. მე წეღან გითხარ, მე კი არ წარვადგინე. მეგობრებო, არაფერი არ წარმიდგენია და რაღაცა აცდენა არ წარმიდგენია არაფერი, ხალხო. მე ხო თქვი წეღან, რომ აგერ კახეთში მიგვიწია სამოქალაქო სექტორმა. გითხრეს, რომ პრაიმერიზიო, შიდა დემოკრატია პარტიულიო.
მე მოვისმინე და დავეთანხმე, რომ ნამდვილად სწორია. აი სამოქალაქო ილია ჭავჭავაძის ცენტრის მიერ იყო ორგანიზებული ეს ღონისძიება. ფრიდრიხ ნაუმანის ფონდმა დააფინანსა. და ვიცი, არ წარმიდგენია არაფერი, მართლა, მერტი ჯული, მადლობა. მოვისმენდი უშუალო შეხვედრაზე, მეტ არგუმენტაციას მე რა ხდება. მე ვფიქრობ, რომ ამის დრო დადგება. მაგრამ ამის დრო დადგება მაშინ, როდესაც ამას მოყვება ქმედითი, ასე ვთქვათ, საზოგადოების რეაქცია. ნუ გაუსწრებთ წინ მოვლენებს. ჩვენ ამაზე ვფიქრობთ, ამაზე გეტყვით. ვიღაცისთვის ადრეა, ვიღაცისთვის დროულია. თავარია, რომ თუ ამ ხელაყურადღება გამოიწვია პრაიმერიზის საკითხი, ესეთი დროულია ამაზე საუბარი. რატო არ უნდა ვისაუბრო? გასუმალობ ხალხს. რა გვაქვს დასამალი? ყველაფერი უნდა იყოს საჯერო და გამჭვირვალე. ძალიან მარტივია. მადლობა.